თანადგომა დევნილთა სამოქალაქო განათლებისა და ჩართულობისათვის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ანსამბლ ტრიბრავოს ორგანიზებით და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ფინანსური დახმარებით დასკვნითი კონცერტი გაიმართა. პროექტი თანადგომა დევნილთათვის სამოქალაქო განათლების საკითხებზე, მათი საზოგადოებაში აქტიური ჩართულობისა და ინტეგრაციისათვის სახელმწიფო სტრუქტურების გაცნობას ითვალისწინებს. ეს არის კონცერტი განსაკუთრებით დევნილებისთვის და ეს პროექტი ტრიო ბრავოსთან ერთად იყო სხვადასხვა ქალაქში აქ საქართველოში და ეს არის პატარა პროექტი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, იმიტომ რომ მუსიკა არის განათლების ნაწილი. ძალიან საინტერესო პროექტია. მე ვახდი სხვადასხვა სოფლებში, სადაც აი დევნილები არიან ხოლმე. და ეს ჯგუფი ყავთ რაღაც საოცარი ის მევიოლინე ქალბატონი, უკრაინელი ქალბატონი საოცრად დიდი ხელოვანი გახლავთ და ყველა თითქმის ყველა ვინც აქ მონაწილეობს, მაგრამ თვითონ განწყობა აი რაღაც საოცარი რაღაცები დავინახე ერთხელ სოფელში ვიყავით ხურვალის შესასვლელში. იქ დევნილები არიან ოსეთიდან და პატარა ბავშვები იყვნენ. უტარებდნენ როგორც გაკვეთილს. როგორ აყვნენ იცით პატარა ბავშვები, მერე მისი მშობლები. მერე უკვე დაუწყეს უფროსებმა რატომ არიან აქ, რატო არიან დევნილები. ესე იგი ყველაფერი ერთადაა.